Tbilisi sakhalakho sasamartloshi kartuli otsnebis dakavebuli tsevrebis protsesi 4 agvistostvis gadaido sasamartlom koalitsia kartuli otsnebis sam tsevs Merab Qaqaxidzes Teimuras Sheqlashvilsa da Ariel Kardavas ortviani tsinastari patimroba sheupharda. Mats brali sisqlis samartlis kodeksis 164 mukhlit zauqanes romlis tvaltsmaks uri garigebis tsarmoebas gulisqobs. Dakavebulebis advokatis ganxadebit sasamartlo protsesi darghovebi tsarimarta. გუშინდელ ვიდეო მასალაში აბსოლუტურად განმარტებული არის კანონით როგორ ხდება შეწირულობის საწევრო შეტანა პოლიტიკური ორგანიზაციის ანგარიშზე. ეს არის მერაბ კაჭახიძე განმარტავდა კანონის და ტექნიკურ მოთხოვნებს როგორ ხდება ამის განხორციელება. არანაირი უკანონობა იმ ვიდეო მასალებში არ არის. გააქტიურდა შინაგან საქმეთა სამინისტრო ახალი მინისტრის პირობებში, თუმცა ყველანი ჩვენ ამისთვის მზად ვართ და თავად მერაბ კაჭახიძეც არის ამ ყველაფრისთვის მზად. მე ვიცნობ მამაჩემს და ვიცი მისი განწყობა. პროკურატურამ აპელირება გააკეთა იმ საკითხზე, თითქოს მერაბ კაჭახიძე თავისუფალი რომ იყოს ხელშეუშლის გამოძიებას, ასევე შესაძლებელი მან ჩაედინოს ახალი დანაშაული, თუმცა ვერანაირი არგუმენტი თუ როგორ რა ხერხით შეიძლება ამ ადამიანს განახორციელოს, ვერანაირი დასაბუთება ვერ მოიტანა ამასთან დაკავშირებით.